სამხატვრო აკადემია თურქულ გამოფენას მასპინძლობს თბილისი იუნუს ემრე სახელობის ინსტიტუტის ორგანიზებით ექსპოზიცია სახელად თურქული სახლები მოეწყო. გამოფენაზე ფოტოებთან ერთად თურქული სახლებისთვის დამახასიათებელი ორნამენტებიც იყო წარმოდგენილი. ექსპოზიცია პირველად საქართველოში მოეწყო და მალე მთელი მსოფლიოს მასშტაბით გაიმართება. გამოფენა გულში გაიხსნა და 5 დღის განმავლობაში გაგრძელდება. Ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ ვარ და ამ მნიშვნელოვან ღონისძიებას ვესწრები. პირველად სწორედ საქართველოში ტარდება, რადგან ჩვენ მოძმე და მეზობელიერი ვართ. მომავალში კი გამოფენა სხვადასხვა ქვეყნებს მოივლის. იმედი მაქვს, დამთვალიერებელი კმაყოფილი დარჩება. თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია ნამდვილად მოხარულია უმასპინძლოს ამ გამოფენას, რომელიც იუნუს ემრე სახელობის ინსტიტუტისა და თურქეთის საელჩოს და სამხატვრო აკადემიის თანამშრომლობით გაიმართა. ეს გამოფენა კიდევ ერთხელ ხას უსვამს ორი ქვეყნის დიპლომატიურ ურთიერთობებს. ჩვენ რამოდენიმე ღონისძიება უკვე გამართეთ და ამ დიპლომატიურ ურთიერთობების აღნიშვნის ფარგლებში და ეს გამოფენა ნამდვილად ესეთი მასშტაბური და ძალიან მნიშვნელოვანია.